საღამომშვიდობის 18 საათი 24 წუთი სრულიად საქართველოში ეთერში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად კიდევ ერთხელ მადლობა რომ გვისმენთ რომ ჩვენთან ერთად ხართ და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგის სტუმარი მომღერალი აჩიკო ბერიძე აჩიკო მოგესალმები საღამომშვიდობის და პირველ რიგში მოგილოცავ დღევანდელ დღეს ეს გილოცავ ჩემო საყვარელო სულ გახარებული დიდი მადლობა და ულოცავ თელ საქართველოს მიულოცავთ კი და დღევანდელ დღეს სწორედაც რომ დავაპრემიერებ ჩვენს ახალ სიმღერას, რასთორია მანამდე გვექნება ცოცხალი შესრულება და მოდი ჯერ ვისაუბროთ სიახლეებზე, შენ შემოქმედება, შენ სოლო კარიერაზე. კი ბატონო. რა სიახლეები რა შეგვიძლია რომ ჩვენ გაჩვენოთ ფარგლებში აღნიშნოთ. ამ ეტაპზე ჩავწერე ბატონო და ნიკოლეიშვილის სიმღერა, რომელსაც საოცრად ასრულებდა და ეს სიმღერა იყო და გახლავთ მიშა ზაქარიაშვილის რეპერტუარიდან და ხთება საქართველოს ეს სიმღერა თავის დროს მე პატარა ვიყავი რომ მოვისმინე და მას მე ძალიან მიყვარდა და იდეის ავტორი გახლავთ ჩემი ალუელები სანდროს კობახიძე და მიშა ჯონიშვილმა რომელსაც გამახსენეს და მიიღეს რომ ეს სიმღერა ძალიან მოგიხდება და არც დაფიქრებულა და გაითვალისწინე მათი რჩევა შესაბამისად და არანჟი გახლავთ მიშა მდინარაძის არანჟია მარიკა კაცაროვას სტუდიაში ჩაიწერა და რავი ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ რაღაცა თუ ჩვენ ჩემებური ცოტა რაღაცები შევცვალეთ სიმღერაში რომ თლათ იგივე არ გავგვებინა და რავი იმედი მაქვს რომ მოიწონება ჩვენს რადიო მსმენელს კი დარწმუნებული ვარ. ხვალინდელ კონცერტთან დაკავშირებითაც რომ ვისაუბროთ, ჩვენს რადიო მსმენელებს შევახსენებ ის რომ ჩვენ ვართ ამ რადიო პარტნიორები, რადიო ფორტუნა, ქალაქური მრავალხმიანობაზე. მოგეხსენებათ რომ ცოტა ახლოს რომ ვისაუბროთ. მოკლედ ძალიან კარგი ამბავი მოხდა. მოხდა ქალაქური სიმღერების შემსრულებელი ანსამბლების გაერთიანება. ეს არის ის ანსამბლები, რომლებსაც დიდი უკვე გამოცდილება აქვს. ქართული ხმები, შვიდკაცა, ალო, თეატრალური კვარტეტი და ფორტე. 20 წელზე მეტი ხანია მოკლედ ანებიურებენ. და ბერიეს ავტორი ვინ იყო? იდეის ავტორი ისო ჩვენ ანსამბლების და თითო ანსამბლიდან თითო წევრი გახდა საორგანიზაციო მოკეთ ესეთ კომიტეტი რო დავარქვა და ვინც მოკეთ აი ამ საორგანიზაციო ამბებს აგვარებდა და ხვალ გახლავთ პრეზენტაცია დავარქვა ფილარმონიის დისაკონცერტო დარბაზში საღამო 7 საათზე. ეს ჩვენი პირველი კონცერტი არ არის, ჩვენ მანამდე შარშან რეგიონებიდან დავიწყეთ. გახდით რამოდენიმე რეგიონში და ეს არის მე უფრო დასკვნითი, ხო, დედაქალაქში. ხო, აი და თბილისში პირველად იქნება ჩატარდება ეს კონცერტი და ჩატარდება დავით მაზანაშვილის ორკესტრთან და ბენდის თანხლებით. და მე მგონი ძალიან საინტერესო. აი ერთგვარად ყველა ანსამბლი რაღაც ანგარიშს ჩააბარებს ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში. აი როგორც აღნიშნე, იყო კონცერტები მსგავსი ფორმატით რაიონებში. ახლა უკვე ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში იქნება ხვალ 7 საათზე და ძალიან საინტერესო იქნება ალბათ მსგავსი კონცერტები საქართველოს ფარგლებს მიღმაც. ხომ არ არის თქვა საუბარი ამ თემაზე, ან იგივე ხომ არ არის უკვე დაგეგმ მილი რომელიც შეგვიძლია რომ აღნიშნოთ. იცით არა, ანუ ამიტომაც შეიქმნა ეს მრავალ ანუ ეს ესა დავარქვათ რა, გაერთიანება რომ ერთმანეთს რაღაცა ხელი შეუწყოთ იმ ყოველდღიურ საქმიანობაში, რასაც აქამდე ჩვენ ვაკეთებით, მაგრამ ეხა რაღაც ერთობული ძალებით უფრო გავგვიმართოთ იგივე საზღვარგარეთ ჩვენს ემიგრანტებთან შეხვედრა, საზღვარგარეთ კონცერტების ჩატარება და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ერთობული ძალებით უფრო მეტ შეძლებთ. უფრო მეტ შეძლებთ. კი ბატონო, უფრო საინტერესოც იქნება, უფრო მრავალფეროვანიც იქნება და რა თქმა უნდა, ახლა ემიგრანტები ახსენეთ და ვფიქრობ, მათ განსაკუთრებით გაუხარდებათ ქართული ჰანგების მოსმენა. რა თქმა უნდა, ქართული სიმღერა, ანუ ესეც უნდა მომხდარიყო, იმიტომ რომ ქართული სიმღერა ხო გაერთიანებს და ყველას უყვარს და ჩვენც რაღაცა ვფიქრობთ, რომ აი ძალიან ბევრი უკვე გამოცდილი მომღერალია ჩვენთან, ანუ ამ გაერთიანებაში და რა ვიცი, მე მგონი საერთო აზრის გათვალისწინებით ბევრი საინტერესო იდეა გაჩნდება, ბევრი რაღაც პროექტებს გეგმავთ იგივე ახალგაზრდა თაობებთან
თაობებთან შესახოდრად იგივე უშე ლაშამას ახსენა მოდმა ლექციების სახე რომ მიიღოს ამ ყველაფერმა რაღაც სკოლებში ვესტუმროთ მუსიკის გაკვეთილებზე აი რაღაცა მასტერ კლასები ქნებოთ რა ცოტა აბარა თუნდაც ახალთაობას ახალთაობა ანუ ერთხო საბოლოო ჯამში მათთვის კეთდებათ რომ ქართული სიმღერის ქალაქური სიმღერის პოპულარიზაცია და ძალიან მიხარია მართლა თქო რა გულსფელა თუ ძახი ჩვენს კონცერტებზე აი 50% მეტი არა სულ აი სკოლის მოსწავლეები და სტუდენტები და აი ახალგაზრდა თაობა ესწრება და ძალიან და ხვალაც მე ვფიქრობ უკვდავი ჰიტების დღესასწაული იქნება ფილარმონიის საკონცერტო დარბაზი და ყველა ძალიან ესე მონდომებულები ვართ და კონცენტრირებულები ვართ ხვალდელი კონცერტისთვის ამოდი ახლა ლაივი შევთავაზოთ ეს გახლავთ პოპური ხო უფრო დაწვრილებით რომ თქვათ რომ სიმღერა შევასრულებ და ეს გახლავთ პოპური ეს არის ლიზა ბაგრატიონის ვერსია შვიდკაცა მღერის გუნდის პარტიას და ლიზას იდეა იყო რომ რაღაც სურვილი რომ ხوار იმღერენ ფამ სიმღერა ძალიან მოგიხდებოდა და დავთანხმდი იმიტომ რომ საოცარი არანჟია შვიდკაცას საოცრად მღერიან ბიჭები და რავის დღეს მინდა რომ ხოდი მოვისმინოთ ახლა შენი შესრულებით ცოცხალი შესრულება ჩვენი გადაცემის ფარგლებში მეგობრებო და შემდეგ უკვე დავაპრემიერებთ ახალ სიმღერას რომლითაც დასრულდება დღევანდელი ჩვენი გადაცემა ახლა კი აჩიკო ბერიძე და პოპური ჩვენს ტალღაზე კიდევ ერთხელ მოდი აღვნიშნოთ აი ამ ახალ სიმღერასთან დაკავშირებით პრინციპში ახალი არ არის ყველასთვის ნაცნობი სიმღერა შენებური ვერსია გაჟღერდება ჩვენს ეთერში და ჩვენს მსმენელს უკვე დღევანდელი დღიდან ანდერის აღამოდან ექნება საშუალება იმისა რომ მოისმინოს ისე ამოს უკვე შენი შესრულებით სიმღერა პაემანი ვერასე. ანუ მარიკა კაცარავასთან სტუდიაში ჩაიწერა, არანჟირების ავტორი გახავთ. მიშა დინარაძე გახავთ, არანჟირების ავტორი, კომპოზიტორი, ბატონი დოდარ ნიკოლაიშვილი და მიშა ზაქარიაშვილი ამ სიმღერის შემსრულებელი კი. და დიდი მადლობა მაგა. მიშა მოისმინა შენი შესრულება. ეხლა გვისმენს, მოვიკითხავ მაშინ. მიშას დიდი პატივისცემი, დიდი სიყვარულით იმედი მაქვს უახლოეს პერიოდში ექნება სიახლეები, რითიც გვესტუმრება, ესტუმრება ჩვენს ტალღას და პირადად ჩემს გადაცემას და ასევე მადლობა იმ მსმენელს, ვინც მოისმენს ახლა და შეიყვარებს უკვე შენი შესრულებით ამ ყველასათვის ნაცნობ სიმღერას. კიდევ ერთხელ გილოცავ დღევანდელ დღეს, რავას დაესწარი და ხვალ ბევრი ორი წარმატებები თქვენ ფილარმონიაში 7 საათზე. მაგრამ შესაძლებლობისთვის თქო პირადად შეხვდეთ. დაგემშვიდობები, დავემშვიდობები აქვე ჩვენს ფირფას რადიო მსმენელებს. ჩვენი გადაცემა დასრულდა რადიო დუეტი თაკომელიქიშვილთან ერთად, თუმცა ჩვენი ურთიერთობა საღამოს 10 საათამდე გრძელდება. ასე რომ არ დაიდარდოთ.